ბატონიკა რა იცვლება ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი შეკითხვა ხო მათ შორის ჩვენი მაყურებლისთვის რა იცვლება იმით რომ ბახტაძე იქნება კვირიკაშვილის ნაცვლად ან თუნდაც 2-3 კვირასთან დაკავშირებით გაქვთ თუ არა თქვენ რაიმე მოლოდინი რომ ამ შეკითხვას გაეცეს პასუხი რატომ შეიცვალა გიორგი კვირიკაშვილი მოგესალმებით ახლა მოდი რიტორიკულ კითხვას დაგისვათ არ არის აგიჟეთი და ნორმალური ეს ვითარება ტაში რას დაუკრეს ახლა ტაში დამტკიცებას უკრავენ ხოლმე ყოველთვის არა კარგით როდესაც წინასახელია რომ ორი კვირით და დროებითია ეს მთავრობა ტაში აბსოლუტურად მოწყვეტილნი არიან ყველა საღაზრს რაც კი არსებობს ბუნებაში იმასაც კი ვეფთებიან რომ ყველაფერი რასაც ისინი აკეთებენ განსაკუთრებით უკანასკნელ პერიოდში უკვე მართლაც სიცილს და ღიმილს იწვევს ვილოდ მოთქვა სიცილს და ღიმილს იწვევს გამოლოდინი უნდა ქონდეს 6 წლის განმავლობაში პრემიერ-მინისტრი რო იცვებოდა შემდეგი პრემიერ-მინისტრი მერე შემდეგი პრემიერ-მინისტრი მერე ეხლა რო შეიძლება რაიმე გაუმჯობეს და უკეთესობისკენ რომელიმე მიმართულება ერთი მოქალაქე მაინც ქვეყანაში არსებობს ვინც უკეთესობა იგრძნო თუნდაც ეკონომიკური თუ სოციალური ან თუნდაც უსაფრთხოების თვალსაზრისით უბრალოდ უფრო შვიდად ძინავს ქვეყანაში ამ თემებს ჩვენ შევეხებით, მაგრამ ფაქტია, რომ შეიცვალა პრემიერ-მინისტრი და ამას რაღაც ახსნა უნდა ჰქონდეს. ეს არის აბსოლუტურად ჩვენ გვექნება ძალიან ბევრჯერ კიდევ შესაძლებლობა ერთმანეთთან ასე ვთქვათ, ესეთ საქმიან ფორმატში შეხვედრისა და მე თუ გინდა გავუსვათ. ეს არის ბოლო მთავრობა, ან ბოლო მთავრობა, რომელთაც აკომპლექტებს ბიძინა ივანიშვილი. შეუძლებელია ბიძინა ივანიშვილი კარგი ცხოვრების არ იღებს ამ გადაწყვეტილებებს. მას უბრალოდ კარგი არჩევანი აღარ დარჩა. სულსა და უარეს შორის იღებს გადაწყვეტილებებს და რა თქმა უნდა, საზოგადოებრივად ძალიან დიდმა პროტესტმა აიძულა, აი ნაჩქარევად მოეხდინა აქსელერაცია პროცესების და აი გზადაგზა იღებენ გადაწყვეტილებებს, თან ვერ იღებენ, თან აკომპლექტებენ ამ მთავრობას, თან ვერ აკომპლექტებენ ამ მთავრობას. რა უნდა გააკეთოს ბატონმა მამუკა ბახტაძემ, რომლის მიმართაც არ დაგიმალოთ და გულვახტილი რაღაცნაირი წუხილი გამიჩნდა გუშინ მასთან რომ მომეცა შესაძლებლობა თანაგზნობა გამიჩნდა ისიც რა უბრალოდ მივხვდი რომ იქ არ უნდა იყოს ეს ადამიანი სადაც რატომ აი რა პრობლემები შეექმნება მას აი მაგალითად ყველაფერზე შეახოცა ბატონიკა ნახეთ აი კვირიკაშვილის შემთხვევაში ჩვენ გვახსოვს რომ ძალიან ხშირად უსვამდნენ ამას ხას მისი ოპონენტები რომ მას მაგალითად არ ქონდა რეალური გავლენა მინისტრთა კაბინეტში აღარაფერს ვამბობ ძალოვან სტრუქტურებთან მიმართებაში ხომ აი ბახტაძისთვის რა იქნება იგივე პრობლემები ბახტაძე აბსოლუტურად არც მალავს და საუბრობს ირიბად გუშინ ეს თქვა მან არაერთხელ რომ მისი კომპეტენცია ანუ მისი სამოქმედო არეალი არ იქნება არც ერთ ძალოვანი სტრუქტურა არც შინაგანსაქმეთა სამინისტრო არც თავდაცვის სამინისტრო მით უფრო არც სუსი იქ სადაც გომელაური არის უბრალოდ რა აკეთებს იგივე რასაც აკეთებდა უკანასკნელი თვეების განმავლობაში ფინანსთა მინისტრის ამპლუაში დიახაც, მაგრამ 6 წლის განმავლობაში ხომ დავინახეთ რისი გამკეთებლები არის, ხალხო, მოვიდა ბატონი ივანიშვილი და როგორც გუშინ დერიტყე ისე მახსოვს, საუბრობდა რომ ყველა კომუნალურ გადასახადს შეამცირებდა და სრულად საპირისპირო მოხდა. ლარი როგორ გაუფასუდა, ჩემზე კარგად იცით, საწვავის ფასი როგორ ისტორიულ მნიშვნელობამდე გაიზარდა, ჩემზე კარგად იცით, უმუშევრობის დონე კიდევ უფრო გაიზარდა, სიღარიბის დონე თუნდაც ბოლო გაეროს კვლევით გაორმაგდა. ქვეყანაში ყოველი მეხუთე ბავშვი შიმშილობს, ხო? ყოველი მეოთხე ადამიანი იკვებება ვალით და მილიარდერი ადამიანის პირობებში, აი ბიძინა ივანიშვილის პირობებში, მილიარდერი ადამიანის პირობებში, ვინც ცვლის მინისტრებს, ლარით არ იზრდება პენსია. ბატონიკა, თქვენ თქვით ერთი საინტერესო დეტალი, რომ საპროტესტო მუხტის გამო მოხდა რეალურად ეს ცვლილებაო. აი შეგიძლიათ გითხრათ არგუმენტები გააზმუნოთ საზოგადოებას უკანასკნელი 6 თვის განმავლობაში და დღეს ამ წუთასაც ვიდრე ჩვენ ახლა საუბრობთ ორი შვილმოკლული მამა კარ და კარ ითხოვს სამართლის დადგენას იციან ვინაობა პროლებისა საკუთარი შვილებისა იციან ფარველების ვინაობა მათი შვილების კვლელებისა და ნულოვანი რეაგირება ხელისუფლების მხრიდან და ეს ყველაფერი ძალიან სწრაფად ხელისუფლებისთვის და მოულოდნელად აგორდა ეს ტალღა საპროტესტო და
ხალხი გამოვიდა ქუჩაში, გაშიშვა რეალურად პროკურატურა დანაშაულებრივი სქემა მათი ცნობილი გახდა საზოგადოებისთვის და ბიზინა ივანიშვილი გახდა იძულებული რომ ბატონი შოთაძე გენერალური პროკურორი მოეხსნა და მას ჰქონდა ეთყობა იმედი რომ რაღაცნაირად იქნება ეს ტალღა შეეჩერებია. საპირისპირო მოხდა, ხო? 6 თვის განმავლობაში ბატონი მირზასუბელიანი, ვინც არის ერთ-ერთი ადამიანი დანაშაულებრივი მექანიზმში, პატარა ჭანჭიკი თუ შეიძლება ასე ითქვას, ვინ აფარებდა ამ მირზასუბელიანს ხელს ხალხო? 6 თვის განმავლობაში ვინ აფარებდა ხელს? შემთხვევით ბატონი შოთაძე ხო არა და შემთხვევით ბატონი გახარია ხომ არ აფარებდა ხელს? აი თქვენ ბატონიკა წარმოადგენთ ესე იგი სურათს იმგვარად რომ ეს არის მიცემულებები არა დახედო ბატონო მიცემულებები განადგურდა ყველებს ხელი დაეფარა დღესაც დათუნა სალარიძეს ხალხი მართლა გეუბნებით რა ეხლა რაღაცა გაგვიჯერდა და თითქოს შევეჩვიეთ ამ ვითარებას დღესაც დათუნა სალარიძეს ზაზა სალარიძეს შვილის მკვლელი არ არის იდენტიფიცირებული ანუ ბავშვი მოკლეს მაგრამ მკვლელი არ არის დასჯილი ჭუა გააგიჟეს ზაზა სარალიძე ხახტო და მაჩალიკაშვილის შვილი საკუთარ ლოგიში დახვიტეს და დღეს ეხლა სანამკვეთე შემოვიდო ეთერში კითხულობდი ბატონი მაჩალიკაშვილის განცხადებას და სასწრაფოდ უნდა დაიწყოს ამაზე გამოძიება სასწრაფოდ მან იცის თუმე დახურული წერილის სახით მას მიაწოდეს ინფორმაცია წერილი წარმოვიდგინეთ მიაწოდეს გაშალა ამოიღო კონვერტი და წაიკითხა სპეცნაზელის სახელი და გვარი ვინც მომაკვდინებელი გასოლა მოახდინა მისი შვილის მიმართ. ეს ნორმალურია ეხლა? თავად ამბობს რომ უნდათ პროვოკაციაზე წამოვეგეო, რომ მე შური მეძია იმ სპეცნაზაზე და მე მოეხდინა ჩემი ლიკვიდაცია. ბატონიკა, აი ასეთ ბინძურ ბოდიში, ბინძურ მოცემულობაში, ბინძურ ხელისუფლებასთან გვაქვს საქმე. კეთილსახიერი ნიღბის უკან რეალურად ეს ადამიანები იმალებოდნენ წლების განმავლობაში და ბევრი ყავდა ჩესტომაში შეყვანილი. რაზე ახდენენ კაპიტალიზაციას წლების განმავლობაში იცით რა აი არ ვართ ეფექტურები არ ვართ ჩვენი მარგიფედების კოეფიციენტი არ არის მაღალი მაგრამ ნუ ჰუმანურები ვართ რა ნუ ჰუმანურები ვართ ჰუმანურები ადამიანის უფლებები საუბრობდნენ ეს ლაიტმოტივად გაზრდათ თითოეულ მათ ასე ვთქვათ პოლიტიკოსის რიტორიკას ხო და რა მივიღეთ რეალური მოძალადეები ადამიანები ხახტო ვინც იცის ვინ არის მკვლელი და არჟი ხელისუფლებაში ხარ მინისტრი ხარ პროკურორი ხარ მაგრამ არჟი იმიტომ მაჟი რომ რაღაცაში არ გაწყობს იმ ადამიანის დაჟა გეშინია დაჟი და შეიძლება ისეთი რაღაცა გააგებიოს საზოგადოებამ იმ დაჟილმა ადამიანმა რომ 24 საათში დაკარგოს ხელისუფლება კიდევ ერთი შეკითხვა დამჭაი რაც უშუალოდ პოლიტიკურ საკითხებს უკავშირდება და ამიტომ არანაირი ეკონომიკური დაღმასვლა არ არის პრობლემა ხახნო აქ ეხლა ბატონიკა, ნახეთ რა შეკითხვა მინდა დაგისვათ. აი თქვენ წარმოადგენთ სურათი, რომლის მიხედვითაც ბიძინა ივანიშვილი ცვლის პრემიერ-მინისტრებს და ეს არის მისი ტაქტიკის ნაწილი. თუ ანუ მაგალითად შეცვალა ღარიბაშვილი კვირიკაშვილით, ახლა კვირიკაშვილი ბახტაძით რეალურად ჭრის თუ არა ასეთი მიდგომა, თუ კი ეს მისი ტაქტიკა, ამართლებს თუ არა ეს ტაქტიკა. ამის თქვას ვცდილობ ყოველ ჯერზეც უარესდება და უარესდება ვითარება. ეხლა ბატონი ფასხალაძე რომ შოთაძეთი შეცვალა რაიმე გაუმჯობესდა. არა, მე ვგულისხმობ პოლიტიკური ძალაუფლების არ არის ბატონი ბახტაძეს, მე არ საუბრო შეგნებულად, ეხლა შეგნიკანა ავიწდება და არ ვიცი ხარ. არ საუბრო შეგნებულად რა უნდა გააკეთოს ამ ხელისუფლებამ, იმიტომ რომ 6 წელიწადი ნახეთ. მე საუბრობ კონკრეტულ დანაშაულებებზე, რომელიც ამ ხელისუფლებამ ჩაიდინა და ერთადერთ გამოსავალს ხედავ ამ ხელისუფლების, ანუ ბიძინა ივანიშვილის ჩამოშორებაში ხელისმართვის ადავებიდან. ეხლა ფუჭია დროის კარგვა იმაზე რომ ისე გამოუვა რაიმე თუ არ გამოუვა აკაცო ამას ამბობთ აი ჩამოშორებას ამბობთ თქვენს 6 წელია მაგრამ არ გამოგდით არა ბატონო ხო მაგრამ მომისმინეთ ეხლა 6 წელიწადია ვამბობთ მაგრამ ეხლა ასე მუშაობს დემოკრატია 5 წლის წინათაც გვესაუბრებოდნენ ნუ აი ნაციონალურ მოძრაობა რევოლუციის ის ვერ გაუგეთ რომ რევოლუციას ვერცერთი პოლიტიკური პარტია ვერ ახდენს რევოლუციას ახდენს თავად ხელისუფლება აი ხელში რომ ამოუვა მოსახლეობას დიახაც დაგროვილი უსამართლობის განცდა არსად არ აურთქდება ეს გროვდება და იმუხდება აირი ამითი და თუ მე მგონი ამას ჯერ კიდევ ვერავინ ვერ ხვდება ნუ მასთან დავაში ნამდვილად არ შევალ ხო რისთვის ხავს ბატონი გომელაური სუსის ხელმძღვანელად იმიტომ რომ ეს დანაშაულებები ჩაადენიოს აგერ საკრებულოსებს მაგალითად ოზურგეთში თავში რკინა ჩაატყეს დეპუტატებმა მიიტანეს ფიზიკური იერიში 5 დღეა გასული და არც ერთი ადამიანი არ არის დაჟილი შესაბამისად და შიმშილობენ ხო
სუსის თანაშრომელი დაკავებული იქნა აღჭურვილობით, რომელიც უსმენდა ოპოზიციური პარტიის ოფისს, დააკავეს ოპოზიციური წარმომადგენლები ოპოზიციური პარტიისა, გამოიძახეს პატრული, გავიდა დაახლოებით 10 დღე, ნული რეაგირება, ხო? კორცხელის მოძალადეები არ არიან დაჟილები, არც ერთი მოძალადე დაჟილი არ არის, ვინც დეპუტატს ჩაუსაფრდა წლების წინ, ასე შემდეგ და რაღაცნაირად მაინც ახერხებდნენ, იცით, რომ წარმოეჩინათ თავი, რომ არიან რაღაცა ზღვის ქაფიდან შობილი ადამიანები და იცით რა, მე არ ვიცოდი, ბიძინა ივანიშვილმა არ იცოდა, მოსკოვმა არ იცოდა. გაიყიდნენ, გაიშიფრნენ, ყველაფერი ხელის გულზე დევს. ამიტომ ერთადერთი გამოსავალი არის ვადამდელი დიახაც საპარლამენტო არჩევნები. სხვა გამოსავალი და სხვა ხსნა კრიზისის არასდროს, რასაც უკვე თავად ქართული ოცნების დეპუტაციის ნაწილიც აღიარებს. მით უმეტეს, როდესაც მოძალადე და დამნაშავე შინაგან საქმეთა მინისტრი არის კაბინეტში და რჩება თავარი დასაყრდენი ბიძინა ივანიშვილი. ასეთ პირობებში ბუნებრივია გარღვევა ვერ იქნება და ძალიან ძიმე შემოდგომა ელოდება ბატონ ივანიშვილს, იმიტომ რომ მისი ლეგიტიმაციის დონე არის ძალიან დაბალი და ის ყველაფერს ატყობს და ხედავს, უბრალოდ აქვს რაღაცა იმედი, რომ ბატონი ბახტაძეს უბრალოდ სახელი და გვარი შეცვალა და ისე გამოიყვანა ავასიანაზე, ერთ წინადადებას ვიტყვი და დავასრულე. პოლიტიკური გამოცდილება არის ნულოვანი. ეხლა თქვენ ჯერათ ბატონი ბახტაძეს მართლა თანაგზობა გამიშტავდი, არ ვიტყვილებთ შეხედა არანაირი პიროვნული უთანხმოება რატომ უნდა გქონდეს ამ ადამიანთან. უბრალოდ ვიცი რომ ბატონი გახარია არასოდეს არაფერს არ შეეკითხება. თქვენ ჯერათ ეხლა რომ თუნდაც წულუკიანი გაათავისუფლოს ეხლა ბიძინა ივანიშვილმა თანამდებობიდან და ბატონი ბახტაძე დანიშნავს იუსტიციის მინისტრს, ან ბატონი ბახტაძე დანიშნავს გენერალურ პროკურორს, ან ბატონი ბახტაძეს ხელდასვით დაინიშნება რომელიმე უწყებაში ვინმე. გაუშვა ერთი ბანკერი ბატონი კვირიკაშვილის სახით და მოიყვანა ადამიანი ახალგაზრდა კაცი, რომელსაც მარტივად თქვა აფუჭებს. როგორც გააფუჭა ბატონი ღარიბაშვილი, ისევე აფუჭებს ბატონ ბახტაძეს. ადამიანი, რომელსაც თურმე ცხვენე საკუთარი წარსულის და ისე აიბლანა საკუთარ ტყუილებში გუშინ, თქვა რომ ქართულ ოცნებას თურმე ავიწროვებდნენ 2012 წამდე და შემოწირულობა ახერხდებოდა ქართული ოცნებისთვის, იმიტომ კანონი შეიცვალა. და ამიტომ იქნა ჩემი საბანკო ბარათი გამოყენებული, მაგრამ თანხა ჩაურიცხა ქართულ ოცნებას კი არა, ნაციონალურ მოძრაობას ამის რეალურად არის პასუხისმგებაში მისაცემი ნორმალურ სახელმწიფოში პრემიერ-მინისტრი დანიშნავდა ნაციონალური მოძრაობის თაღლითობაში მკინებული ადამიანი პრემიერ-მინისტრი და